მშვიდობისა, ძვირფასი ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2651 ტირას. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა არასაკვირველია, დღესაც გაზრდილია და შეადგენს 214,320 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2651-ით. 3, 2 და 1. აბა წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ გამოჩნდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ გათამაშებას. მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 26. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი, გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე მეორე რიცხვი არის 22. 26 და 22, ვინც ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული. ნახოთ რა იქნება მესამე ბურთი და მესამე რიცხვი არის 21. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. 26, 22 და 21. მაშასე მეოთხე ბურთის ჯერია. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 10. 26, 22, 21 და 10. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 23. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დრო მე კიდევ ერთხელ გადავიმეორე, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 26, შემდეგ 22, 21, 10 და 23. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2651 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნულ ლოტერეა თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5:35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 214,000 ლარზე მეც და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 600,000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gg, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 787-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. მიხარი რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.